მოგესალმებით, მეგობრებო. კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტი ასეთ ფორმატში აგრძელებს მუშაობას. თქვენ ყველას მოგეხსენებათ, როგორი ვითარებაა შექმნილი ქვეყანაში, შესაბამისად ჩვენც იძულებული ვართ, რომ ჩვენთვის ნაცნობი მეთოდი გამოვიყენოთ. კავკასიური სახლი უკვე 5 წელზე მეტია საქართველოს რეგიონებს სწორედ აი ესეთ ონლაინ ფორმატში რთავს, ჩვენ სალექციო სისტემაში, სალექციო პროცესში. ასე რომ ეს უცხო მოვლენა არ არის ჩვენთვის, უცხო არის თბილისელი მსმენელებისთვის და იმედია აიტანენ და როგორმე შეწუხდებიან და გაიზიარებენ იმ ხვედრს, რომლითაც მუშაობენ ჩვენი რეგიონები ამდენი წლის განმავლობაში. მე აქედან მინდა მივესალმო ჩვენს რეგიონებს, იცის ყველა, მაგრამ ჩვენ გვიყვარს ამისი გამეორება ყოველთვის, რომ ჩვენი მსმენელები არიან თელავიდან, გორიდან, ქუთაისიდან, ზუგდიდიდან, ზუგდიდის ბიბლიოთეკის მსმენელებს მკითხველებს შორის არის ძალიან ბევრი ჩვენი მსმენელი, წლეუს დაგვემატნენ მსმენელები ბათუმიდან, ასევე სოფელი უკრიანია ყოველთვის ხოლმე ჩვენსთან ხარზე, სოფელი ახალსოფელი დაგვემატა წლეუს და ილია ჭავჭავაძის სახელმწიფო მუზეუმის, ყვარლის სახელმწიფო მუზეუმის გულშემატკივრები, იქაური კლუბის წევრებიც უსმენენ ხოლმე ჩვენს ლექციებს. ასე რომ იმედი მაქვს, რომ ყველა რეგიონში კარგად გრძნობენ ჩვენი მეგობრები თავს და მზად არიან, რომ აი ამ ლექციებს მოუსმინონ. გასულ თვეს ჩვენ ლექციები ვერ ჩავატარეთ, გვეგონა რომ აი ეს ვითარება, კრიზისული ვითარება გადაივლიდა, ამიტომ გასულ თვეს ჩვენს მსმენელებს მოუწოდეთ, რომ კავკასიური სახლის მიერ გადაღებული ფილმები ენახათ. მათ ნახეს ორი ფილმი, რომელიც მთლიანად უკავშირდება კონფლიქტების თემას. პირველი ფილმი გახლდათ აფხაზეთი 10 წლის შემდეგ, ომის შემდეგ 10 წლის თავზე ჩვენი თანამშრომლები იმყოფებოდნენ სოხუმში და არა მხოლოდ სოხუმში, მთლიანად აფხაზეთში და მათ ჩამოიტანეს იქიდან კადრები და ეს ფილმი განვიხილეთ ჩვენ მსმენელებთან ერთად და მეორე ფილმი ნახეთ დევნილობის 13 წელი, რომელიც წარმოაჩენდა ასე ვთქვათ თბილისში, ქუთაისში, ზუგდიდში ცხოვრები დევნილების ბედს და განსაცდელს ომის შემდგომ საქართველოში. და აი ამ დროს გაჩნდა ინტერესი ჩვენ სტუდენტებს შორის, ეს განსაკუთრებით შეიმჩნეოდა აი ამ დისკუსიის დროს, რომ კიდევ უფრო მკაფიოდ მოესმინათ მათ ხედვები კავკასიის კონფლიქტების შესახებ, განსაკუთრებით ქართულ-აფხაზური, ქართულ-ოსური კონფლიქტის შესახებ და ამ კონფლიქტებში არსებული ქართულ-რუსული დაპირისპირების განზობილების თაობაზეც უდოდათ ერთ-ორი სიტყვის მოსმენა. ამიტომ ჩვენ ვიმოქმედეთ უძველესი ქართული ანდაზის ასე ვთქვათ პრინციპით, ხო? ძველ ქართულ ანდაზაშია ნათქვამი, რომ თურაშაულის პატრონი ტყეში ეძებდა პანტას. არ წავედით ჩვენ პანტის საძებნელად ტყეში, აი აკავკასიური სახლი არის უძველესი სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი, უძველესი ორგანიზაცია, რომელიც სამშვიდობო თემებზე მუშაობს და როგორც წესი ჩვენი ორგანიზაციის ხელმძღვანელები არიან მაღალი ავტორიტეტის მქონე პირები აი ამ კონფლიქტურ რეგიონებთან დაკავშირებულ მკვლევართა შორის. ასევე მათ იცნობენ აფხაზეთშიც, ოსეთშიც, ევროპაშიც, როგორც აი ამ საკითხების განსაკუთრებულ კარგ მცოდნეებად. და აი ამჯერად თქვენ იცით, რომ კავკასიურ სახლს ხელმძღვანელობს ბატონი ვანო აბრამაშვილი, რომელიც 2015 წლიდან ინტენსიურად ზედმიწევნით სწავლობს ქართულ-აფხაზურ, ქართულ-ოსურ კონფლიქტს და არა მხოლოდ სწავლობს, მონაწილეობს თქვათ სხვადასხვა ფორმატის დიალოგში, მონაწილეობს სხვადასხვა ტიპის მოლაპარაკებებში, ესწრება კონფლიქტების შესახებ ჩატარებულ შეხვედრებს, რომლებიც საქართველოში იმართება და რომელსაც ესწრებიან ევროპისა და სხვა ქვეყნების, ევროპისა და სხვა რეგიონების ლიდერები. მე სულ ბოლოს მახსენდება მაგალითად შეხვედრა, როდესაც თბილისში სულ ცოტა ხნით იმყოფებოდა ბატონი თომას ოფერმანი, გერმანიის ბუნდესტაგის ვიცე-პრეზიდენტი, და ბატონი ვანო აი ამ შეხვედრის მონაწილე იყო და წარმოაჩენდა ქართული სამოქალაქო საზოგადოების ხედვას კონფლიქტის მიმართ. მას აქ დაწერილი რამდენიმე კვლევა,
აქ რამდენიმე პუბლიკაცია კონფლიქტის შესახებ გამოქვეყნებული, სადაც ძალიან კარგად ჩანს აი ეს მისი კომპეტენცია და შესაძლებლობები კონფლიქტებთან დაკავშირებით. თან იგი გამორჩეული არის ორიგინალური ხედვით, მხოლოდ პოლიტიკური საკითხების განხილვით არ ინტერესდება მხოლოდ თქვა საკონსტიტუციო მოწყობის თემებით, ან ომის თემატიკით არ არის იგი დაინტერესებული, არც რაღაც ნაციონალისტური და შოვინისტური თეორიებით არის შებოჭილი, ანუ გამოირჩევა იმით, რომ ყოველთვის ამ კონფლიქტებზე მსჯელობის დროს აქცენტს სვამს თქვა სოციალური, ეკონომიკური და ჰუმანიტარული საკითხების განხილვაზე და აი ამ გზით კონფლიქტების ტრანსფორმაციის შესაძლებლობაზე. ასე რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს შესანიშნავი საინტერესო რავის მოწვეული ლექცია გვექნება და კავკასიური სახლის აღმასრულებელი დირექტორი ვანო აბრამაშვილი აი ამ კონფლიქტების თაობაზე დაწვრილებით ყველაზე ახალ ცნობებს და ყველაზე ძირითად ცნობებს მოგვაწუდის. და აქვე აღნიშნავ, რომ ვანოს გარდა იმისა, რომ ამ თემებზე მუშაობს და კვლევას აქვეყნებს, აქ მიღებული განათლება საქართველოში, ესტონეთში, შეერთებულ შტატებში, ასე რომ აი ეს ფორმალური განათლების მიმართულებაც უმაგრებს ზურგს. დიდი მადლობა ვანო, რომ დრო გამონახეთ თქვენი მშობლიური პროექტისთვის, კავკასიური სახლის მშობლიური პროექტისთვის, სხვაგან ხშირად გიწვევენ თქვენ. ეხლა ჩვენი ჯერია, რომ შიგნით ჩვენ სიახში გავმართოთ ეს დისკუსია. მე ახლა გავჩუნდები, მხოლოდ იმას გეტყვით, რომ გვაქვს დაახლოებით 45 წუთი მსჯელობისთვის და შემდეგ მოვისმენთ კომენტარების სახით, სოციალურ ქსელებში კომენტარების სახით ჩვენს მსმენელთან კითხვებს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. კეთილი მადლობა ლევან, დიდი მადლობა. მართლა ჩვენთვის მშობლიური პროექტია და ყოველთვის დიდი პატივია ხოლმე, რომ ვიყო ჩვენი სახალხო უნივერსიტეტის ნაწილი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დავიწყოთ ჩვენ თემაზე მსჯელობა. მით უმეტეს ესე იგი სულ რამდენიმე დღის წინ 23 აპრილს ინაუგურაცია, ეგრეთ წოდებული ინაუგურაცია გაიმართა ასლან ჟანიასი, ახალდარჩეული აფხაზი ლიდერის. ამიტომ საინტერესო ამ წელსაც ესე იგი რა ხდება ჩვენი კონფლიქტების გარშემო. ჩვენი თემა არის კონფლიქტები საქართველოში, მიმდინარე მოვლენები, ცვლილებები და პერსპექტივები. შესაბამისად, უფრო მეტად აი ამ თანამედროვე ეტაპზე, ბოლო პერიოდზე გავჩერდები და აღარ დავიწყებ ახლა 90-იან წლებს საუბარს. თუმცა რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს ასე დღეს საუბრობ ნასაზრდოებია იმ დროს დაშვებული შეცნობებით ყველა მხრიდან. და იმ შეერთებული კონფლიქტიდან, რომელიც გადაიტანა საქართველოში. და ასე იგი მნიშვნელოვანია თავიდან ბოლოს ვახსენო ორიენტაციისთვის, ჩვენი მსმენელებისთვის, რომ კონფლიქტი აფხაზეთში და კონფლიქტი სამხრეთ ოსეთში თვისებრივად განსხვავებული კონფლიქტებია. ესე იგი აფხაზეთში საქმე გვაქვს სეპარატიზმთან და სამხრეთ ოსეთში ირედენტისთან. ანუ აი ამ წრილში უნდა განიხილოთ ეს კონფლიქტები და უფრო მეტად მერე გასაგები ხდება ის პოლიტიკა, რასაც აი ამ დე-ფაქტო რესპუბლიკების ხელმძღვანელები ატარებენ. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ ორივე მხარეს, ასე იგი, არის ეს კლანური მართველობის სისტემა და აქაც ესე იგი, როდესაც აი აფხაზეთზე რომ დავიწყოთ საუბარი, ეხლა იმ ბოლო პერიოდში ჩავლილ არჩევნებზე დიდი როლი ითამაშა სწორედ კლანურობამ, როგორც წესი. აფხაზეთში მოიხსენება კლანია, ეს არის გუდაუთისა და ოჩამჩირის კლანები. გუდაუთისგან უკავშირდება ვადისლავ არძინბას სახელს, ხოლო ეს ოჩამჩირის კლანი უფრო მეტად ამცახარას, აი ამ პარტიას და მის ყოფილ მოქმედ ლიდერებს, მათ შორის სერგეი ბაღავს, ალექსანდრ ანქოვს და ასე შემდეგ. ანუ მოკლედ მოგხსენებათ, აფხაზეთი კრიზისში იყო თითქმის ერთი წლის განმავლობაში, რაც გამოიწვია იმან, რომ ასლან ჟანია მოწამლეს 2019 წელს გასამართი არჩევნების წინ და საბოლოო ჯამში ისე მოხდა, რომ მიმდინარე წლის იანვარში უკვე შემდგომ პასუხისმგებლობა, როგორც აღმოჩნდა, არა ესე იგი ლეგიტიმურად მომხრივ ასე იგი არჩეული პრეზიდენტი ხაჯიმბა
იმის წინააღმდეგ გამოიმართა პროტესტო აქციების დელიტალყა და ის იზოლებული იყო გადამდგარიყო ამასთან ერთო და აფხაზეთის საკასაციო სასამართლოს გადაწყვეტილებები რითაც უნდა გაფოთილდა ის შედეგები რომელიც 2019 წელს დაწესდა ამისად ნუ მივიღეთ ის მდგომარეობა რომ აი ამ მიმდინარე წლის მარტში უკვე აი არჩეული იქნა ასლან ჯანია ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტად მის პრეტენდენტი იყო ახალგაზრდა აფხაზი პოლიტიკოსი და ეკონომისტი ადგურ არძინბა რომელიც ხაჯიმბას დროს იკავებდა ეკონომიკის მინისტრისა და ვიცე-პრემიერის პოსტს და მოგხსენებათ ხო მას ხარს უჭერდა უფრო მეტად ხაჯიმბას კლანი იგივე აი ეს ქუთაუთის კლანი რომელიც ვახსენე. Ну საბოლოო ჯამში მივიღეთ ის რომ შანია გახდა ლიდერი და მის ну მას უკავშირდება რამდენიმე молодინი მათ შორის ესე იგი საქართველოსთან ურთიერთობების ჭრილში ვინაიდან მან აი ამ წინასაჩუნო პერიოდში არაერთხელ აღნიშნა რომ აუცილებელია საქართველოსთან ორმხრივი დიალოგი და ასე შემდეგ. თუმცა ყოველთვის ორმხრივი დიალოგზე როცა მიდგებოდა ხოლმე საქმე რუსეთი აქ სინამდვილეში მიუხედავად იმისა რომ რიტორიკის დონეზე თითქოს ის აქეზებს და აქეთ ხარს უჭერს თბილისსა და სახუმსან თბილისსა და ცხინვალს რომ ისაუბრონ სინამდვილეში ეს რუსეთის ინტერესებს საერთოდ არ შედის და პირიქით ყველა ფორმაცია წინააღმდეგება სადაც რუსეთი არ არის წარმოდგენილი ან მას საკუთარი ინფორმატორი ქართოს. შესაბამისად ეს უნდა გავარჩიოთ რომ თუ ესე იგი რუსეთი ცხადად ამბობს რომ საჭირო მხრივი დიალოგი სინამდვილეში ის ამას ეწინააღმდეგება. ანუ გამოდის ის რომ თუ რუსეთს ამის ეშინია და თუ ჩვენ თუ საქართველოს რეალურად უნდა ტრანსფორმაციამ კონფლიქტების მოგვარება მას მართლაც ჭირდება ბევრი აი ესეთი ფორმატი ჩვენ გვაქვს ამის გამოცდილება წარსულში მაგრამ დღეს ხოლმე გავკვირდა და აი ამ კონფლიქტის მენეჯმენტის ფორმატში ვარ რაც არის ჟენევის საერთაშორისო დისკუსიები თუმცა ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებ აფხაზეთზე საუბარს გავაგრძელებ აი ამ საქართველოს ნაწილის გარდა კიდე მოლოდინია იმისა რომ თვითონ ეს ბჟანიეს გარემოცვა საკმაოდ ესე იგი სუსტი კავშირია მათ შორის მიგებით რომ აი აქ წარმოდგენილები არიან ალექსანდრ ანქვაბი, სერგეი შამბა, ლეონ დლაკერბაია და ეს ადამიანები თავიანთი აი ეს პიროვნული და საკმაოდ ინდივიდუალისტური შეხედულებების გამო შეიძლება მათი გზა გაიყოს რაღაც ეტაპზე, ამიტომ ეს კოალიცია ბევრს ძალიან მყიფედ ეჩვენება. შესაბამისად ამის მოლოდინი შეიძლება იყოს. ან ჩამოთვლილი ლიდერები არაერთხელ ყოფილან წარსულში ერთმანეთის კონკურენტები, ხო? კი, ნამდვილად. იგივე საპრეზიდენტო არჩევნებზეც და სხვა კენჭის. აი 2019 წლის ეგრეთ წოდებულ საპრეზიდენტო არჩევნების დროს მაგალითად ანქვაბს საკუთარი კანდიდატურა ჰყავდა, თუმცა რა თქმა უნდა მერე დაუჭირა მხარი. ამ სახარას წარმოადგენს, მაგრამ ფაქტია რომ ხო მათ შორის არ არის ესეთი რაღაც ძალიან ჭიდრო ჰარმონიული ურთიერთობა. ხო, ჰარმონიული კავშირები ეს. გარდა ამისა დიდი მოლოდინები ასევე რომ აფხაზეთში აი ეს ქრონიკული კრიზისის შეგრძნება უნდა დასრულდეს. მაგრამ ის იქნება ურთულესი საქმე. და აქ რა თქმა უნდა აფხაზეთზე არ არის ბევრი რამ დამოკიდებული და ეს ქრონიკული კრიზისი შედგება კრიმინოგენური ვითარებისგან და არანაკლებ მნიშვნელოვანი სოციალური და ეკონომიკური ვითარებისგან. და ძალიან ცოტა ინფორმაცია მოიპოვება და სამდო ინფორმაცია აფხაზეთის ეკონომიკაზე სამწუხაროდ, მაგრამ რაც შეგვიძლია და რაც ჩვენს ხელთ არის, იმას დაკმაყოფილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ პრიმიტიული ეკონომიკური სტრუქტურა აქვს აფხაზეთს დღეის გამარეობით წარმოიდგინეთ უმუშევრობის რაოდენობა, უმუშევრობის მაჩვენებელი დაახლოებით 70%, ანუ მხოლოდ 30%-ია სამუშაო ძალის დასაქმებული და აი მერაც ნახე სტატისტიკა, ბოლო 5 წელში შექმნილი არის მხოლოდ 2266 ახალი სამუშაო ადგილი, რაც კატასტროფაა. გარდა ამისა, უდიდესია ჩრდილოვანი ეკონომიკის წილი და აქედან გამომდინარე აღარ არის გასაკვირი რომ აფხაზეთი ისევე როგორც სამხრეთ ოსეთი არსებობს რუსეთიდან გადმოვიდეს რუსეთიდან მიღებული ფინანსური დახმარებით.
და ესე იგი ეს ოდენობა 2018 წლებში დაახლოებით იყო 500 მილიონი დოლარი რუსეთიდან მიღებული დახმარება და 2015-2019 წლებში ეს იყო დაახლოებით 120 მილიონი დოლარი. ამ ახაც საკმაოდ შემცირებულია ტენდენცია. გამდინარე იქიდან რომ ხან 2000 წელს მაშინ უფრო მეტი გაიღო რუსეთმა ვინაიდან 2008-ში მათ აღიარეს აფხაზეთი და ასე შემდეგ. მსოფლიოდანაც იყო, მაგრამ დინამიკა მართლა კლებადია, მართლა კლებადია და თუ ჩავხედავთ სად მიდის ეს პული, ძირითადად ის ხმარდება ორ სექტორს, ეს არის ინფრასტრუქტურის აღდგენა, მოწესრიგება და მეორე სექტორი ეს არის თვითონ აფხაზეთის აი ეს ბიუროკრატიული სექტორი და ასევე სოციალური სექტორი, ეგეთი თანხები გაიცემა პენსიებზე, ხელფასებზე და ასე შემდეგ. ანუ ეს ხმარდება როგორც მართლაც ელემენტარულ პირობების შექმნას აფხაზეთში, რომ უბრალოდ საარსებო პირობები იყოს. ამიტომ აქ განვითარებაზე უკვე საუბარი ზედმეტი. ორი მნიშვნელოვანი თემა განიხილება ხოლმე ასე ამ წელს, როდესაც საუბარი აფხაზეთის ეკონომიკაზე და ამასაც თითქოს პანაცეად უყურებს ბევრი. ეს ერთი არის, ესე იგი, უძრავი ეკონომიკის გაყიდვის საკითხი. და მეორეა ნავთობმოპოვების საკითხი აფხაზეთის სანაპიროებზე. ორივე ეს თემა მაინც პოლიტიკო სივრცეში ტაბუირებულია მეტნაკლებად, თითქოს ეს ამას ასევე ახლავს რაღაცა პატრიოტული სენტიმენტები, ამიტომ მაინც ერიდებიან ხოლმე ამ თემებზე საუბარს. მაგრამ უფრო მეტად საუბარი გახსნილია მაინც ნავთობმოპოვებაზე, მაგრამ მე რაც ვნახე, მაინც და მაინც დათვლილი არ არის ზუსტი რაოდენობა იქ რა ოდენობის ნავთობზეა საუბარი და მითუმეტეს საერთოდ საინტერესოა ეხლანდელი ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, გაგრძელდება თუ რამაზე საუბარი, მითუმეტეს როცა საქმე ნავთობს ეხება და მის ფასს. მოიხსენება სოფლიო ბაზარზე სერიოზული ვარდნა ფასების აი ამ რესურსის გარშემო. გარდა ამისა აფხაზეთზე დავამატებდი ამით მორჩები, აი ამ პერიოდში აფხაზეთზე საუბარს უშუალოდ და აფხაზეთზე გადავალ. ბოლო პერიოდში დიდი ესე ვთქვათ პროტესტის ტალღა წამოვიდა ასევე კორუფციის წინააღმდეგ, აგრეთვე ახალგაზრდები აქტიურობენ აფხაზეთში და სერიოზულ ნაბიჯებით სერიოზულ შედეგებსაც მიაღწიეს პრინციპში აი ამ თავისი პროტესტით და უკვე ნელ-ნელა იწყება იმის ხმა, რომ აი საჯარო დეკლარაციები არის საუცილებელი, უნდა ჩანდეს ესე იგი რომელი ჩინოვნიკი რამდენ შოულობს და ასე შემდეგ. რაც შეეხება სამხრეთ ოსეთში მიმდინარე პროცესს. ანუ მოდით თუ შეიძლება და თუ თქვენ წინააღმდეგი არ ხართ, რამდენიმე კითხვას აქვე დაგისვამთ, ხო, რომ გავშალოთ ჩვენი მსჯელობა. აი თქვენ ისაუბრეთ კრიმინალური კრიმინოგენური ვითარების გაუარესება. აი თქვენი აზრით რასთან არის ეს დაკავშირებული, ხომ? გასულ წლებშიც ახლა აფხაზეთში თქვათ კრიმინალური მდგომარეობა იყო, რა თქმა უნდა, თავშესაფარი იყო ბევრი თქვათ დამნაშავისთვის ეს სივრცე, ისევე როგორც საქართველოს სხვა რეგიონები, მაგრამ აი ახლა ძალიან გააქტიურდა ეს ვითარება. ძალიან გამძაფრდა ეს ვითარება. თვითონაც წერენ თავიანთ გაზეთებში და გამოცემებში. აი რამ განაპირობა აი ამ მდგომარეობის ასე გართულება? გართულება უკანასკნელ რამდენიმე წელიწადში, ხო? კი, გავარესებულია ნამდვილად აი ამ კუთხით ვითარება. პირველ რიგში აქ ესე ვთქვათ აი ამ სწორედ ინსტიტუტების რაღაც სისუსტესთან გვაქვს საქმე პირველ რიგში. შემდეგ ასევე არის აი სუსტად კლანურობა უფრო ფართო წრილში აღქმული, იმიტომ რომ აფხაზები საკმაოდ პატარა საზოგადოებაა და იქ ყველა ნათესავია. ნაცნობია ასე რომ ძალიან რთულია აი ამ სივრცეში მართლმსაჯულების ისე ბოლომდე გამართულად მუშაობა. და რა თქმა უნდა, ის ძიმე სოციალური ფონი, რომელიც სულ უფრო უარესდება. აი ეს სამი აი ამ სამ თემას გამოყოფ და ასევე ისტორიულად ამ საბჭოთა კავშირის პერიოდიდან მოყოლებული დღემდე აფხაზეთში ყოველთვის აქტიურები იყვნენ როგორც წოდებული კანონიერი ქურდები და აი სწორედ ის იანგვის მოვლენები ну а если
ეგრეთ წოდებული რევოლუცია და ამ შემდეგ ერთ-ერთი მისი განსაზღვრული ფაქტორი იყო სწორედ აი ამ თვითონ ხაჯიმას უახლოესი გარემოცვისა და კანონმდებლობებთან დაპირისპირება. და გამოჩნდა ერთი საინტერესო პიროვნება, სახელზე კარგად ცნობილი ახრა ვიცბა, ესეთი ადამიანი, რომელმაც სახელი გაითქვა დონიცკის ერთობლიანის რესპუბლიკაში, ბრწოლით და ასე შემდეგ და აი ეს მუდმივად დონიცკსა და აფხაზეთ შორის ეს მუდმივად ყურადღების ცენტრში ახლოვნ ეს ადამიანი და ერთ-ერთი დიდი მნიშვნელოვანი ფიგურანტი იყო, სწორედ აი ამ იანვრის მოვლენების დროს, თანაც მას გასხადებულად აქვს ეს პოლიტიკური ამბიციები უნაიდან 2017 წელს უარყოფდა ისე ყიდა კიდეც კენჩ სოხუმში ერთ-ერთ ოლქში. მანდ შეიძლება გამარჯობა, თუმცა ფაქტია რომ ამ ადამიანს სურს რაღაც ეტაპზე პოლიტიკაში ჩართვა. დიდი მადლობა ამ უცნაურ პასუხისთვის. კიდევ ორი კითხვა მექნება, ვანო თუ შეიძლება ეს თემა რომ დავამთავროთ. აი თქვენ თქვით რუსეთიდან დაფინანსების შემცირებაზე. ხო და ამისი მონაცემებით წარმოადგენთ. ეგრევე ჩვენ მსმენელებს იცით განუმარტოთ რამ განაპირობა რომ ესე იგი დაფინანსება ბოლო წლებში შემცირდა და მეორე კითხვა მე ვიცით ყველასაც გულისხმობთ, მაგრამ აი ფართო საზოგადოებისთვის და ჩვენი აუდიტორისთვის გასაგები რო გახდეთ. აი რატომ არის ტაბუირებული თემა აფხაზებისთვის აი ამ მიწების გაყიდვა და ასე ვთქვათ როცა საკუთარ ასე ვთქვათ ნაკვეთების ბაზარზე გამოტანა და ასე შემდეგ. აი ეს ორი კითხვაც და გავჩუნდები დიდ ბოდიშს გიხდით შეგაცვლეთ. ანუ პირველი შეკითხვაზე პასუხი ალბათ იმით არის უმეტესად გამპირობებული რომ აი ამ პერიოდში 2014-15 წლებში ხა აქტიურდება უკრაინის საკითხი, უდიდესი რესურსი წაიღო რუსეთის სწორედ აი ამ კირიმის პროცესებმა კრიმის ანექსიამ და იქ აი ამ ფარული ომის წარმოება. უმეტნაკლებად ფარული, რა თქმა უნდა, ჰიბრიდული ომს ჩვენი ტერმინებით ვქოთ დამკვიდრებული ტერმინი. და გარდა ამისა, ხო, და თანაც 2014 წელს უკვე ჩავლილი იყო სოჭის ოლიმპიადა და ჩემი აზრით, ხო, ანუ აფხაზეთის აი ამ მოკლე მონაკვეთში საკმაოდ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი აი ეს მნიშვნელობა ფხდება უკვე აღარ იყოს ეს თავი თავის იმძაფით დამდგარ. და რა შეეხება უძრავი ქონებისა და მიწის გაყიდვის, მიწის გაყიდვის საკითხს. აქ რა თქმა უნდა ბევრი შიში აქვს აფხაზურ საზოგადოებას ის რომ თვითონ პატარა საზოგადოება მარტივად შეუძლია პირველ რიგში რუსეთს შეისყიდონ იქ უძრავი ქონება მიწები და უბრალოდ აღარაფერი იყოს დარჩენილი გასაყიდი და ნაწილობრივ ასევე შეეხუნა რომ აი ქართულმა დიასპორამ რუსეთში ასევე არ მოახერხოს იქ რაღაცა კაპიტალის დაგროვება და ასე შემდეგ. თუმცა ზირთად უფრო მეტად რუსებზე რუსებს უკავშირდება ხომ ეს შეშეფი. დიდი მადლობა. კი, რა გავიწელოთ სამხრეთ ოსეთზე საუბარი აქ ხა როგორც თავიდან აღნიშნე კონფლიქტის შინაარსის განსხვავებულია ისევე როგორც თვითონ ხედვა ოცებისა საითკენ უნდა თმათ სიარული და გაცხადებულად აქტის ნათქვამი რომ მათ რუსეთთან შეერთება რუსეთის ნაწილი სულთან გახდნენის იმათ არ აქვს დიდი ამბიციები მაინც და მაინც დამოუკიდებლობის გარშემო და თუნდაც ალბათ კარგად ხდებიან ამას მთელი რიგი პარამეტრების გათვალისწინებით მათ შორის დემოგრაფიული ვითარების ვინაიდან სულ ფუნქციონირდება იქ მაცხოვრებელთა რაოდენობა ასევე თუ აფხაზეთის ეკონომიკის 60-70%-ია დამოკიდებული რუსეთთან მიღებულ განმარცხებზე. აქ უკვე 90%-ია დამოკიდებული ბიუჯეტის რუსეთზე. შესაბამისად, უკვე ძალიან რთულია მათი არსებობა აი ამ რაღაცა პატრონი სახელმწიფოს გარეშე, ასე ვთქვათ, ჭავებში. ბოლო პერიოდში რითაც გამოირჩეოდა პოლიტიკური ცხოვრება რუსეთში იყო რომ აი მედრეწოდებულმა რაღაცა პარლამენტარიზმმა გაიღვიძა უცებ სამხრეთ ოსეთში, რაც განაპირობა იმან რომ იქაც იყო სექტემბერში მოკლეხნიანი კრიზისი. ეს კრიზისი უკავშირდებოდა საპატიმროებში არასათანადო პირობების ქონას და პარლამენტმა გადაწყვიტა რომ შეიძლებოდა უნდობლობის გამოცხადება ეგეთო ანუ
დე ფაქტო შინაგან საქმეთა მინისტრისა და იუსტიციის მინისტრებისთვის. ეს ესე იგი კრიზისი გაიწელა დეკემბრამდე, გასული წლის თითქმის ხო 2-3 თვე და საბოლოო ჯამში ვერ მოახერხეს უნდობლობის გამოცხადება ორი ხმა დააკლდათ, იქ 18-16-ზე გაიყო ხმები, 34 მანდატია სამხრეთ ოსეთის ეგრეთოდებო პარლამენტში. Და მაგრამ თვითონ ეს ფაქტი რაღაცა იქ მოსახლეობამ ჩათვალა, რომ პარლამენტი მას შეიძლება შეიძინოს რაღაცა გარკვეული სიცოცხლის ნიშნები და ასე შემდეგ, თუმცა შესაძაც უდიდესი უმრავლესობა ჰქონდა, ესე იგი ბიბილოვის პარტიას ეძინა ესთეტიას. და სულ რაღაცა 4 ხმით არის შესული დავით სანაკოევის ზალანგაგლოვის პარტია ნიხასი, რომელიც მეტნაკლებად ითვლება, რომ უფრო მეტად დამოუკიდებლობის იდეას უჭერს მხარს და აი აქაც თუ გადავხედავთ ქართული მხარესა და მათთან თანამშრომლობას, უფრო მეტად ითვლება, რომ პროგრესული ძალაა და მათთან მეტნაკლებად შეიძლება რაღაცა საერთო საკითხებზე ისე იგი მსჯელობა და რაღაც საერთო თემების გამონახვა. როგორც აღნიშნე აი ამ პარტიაში ამ პარტიის ესე იგი როტაციული სისტემა აქვს, მას ხელმძღვანელობს დავით სანაკოევი, რომელიც იყო დე ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრი და ალან გაგლოევი, რომელიც გარკვეული პერიოდი მუშაობდა ოსურ კაგებეში და ეს ადამიანი ორ წელში ერთხელ ცვლიან ერთმანეთს პარტიის თავმჯდომარის პოსტზე. ალან გაგლოევი 2017 წელს იყიდა კიდეც კენჩს ბიგლოვის წინააღმდეგ, თუმცა მხოლოდ 10% იყო ხმებისა. და როგორც თქვი, აი ეს პარტია მეტნაკლებად რაღაცა მათზე დაკვირვება მიანიშნებს იმაზე, რომ რაღაცა შეიძლება საინტერესო პოლიტიკური ცხოვრება რაღაცა ნიშანწყალი ჰქონდეს ხაოსეთში. აი ამ პროცესებს აქაც ეს პარტია, ანუ როგორც თქვენ თქვით, ძალიან სუსტია, ხო, ეს ოპოზიციური პარტია, სულ რამდენიმე მანდატით არის წარმოდგენილი ეგრეთ წოდებულ პარლამენტში. მას რამგანა პირობა პარლამენტის ესეთი გააქტიურება თქვენი დაკვირვებით? ხო, ხა შიდა პარტიული დემოკრატია ხო არ გაიხვიც ამ იმაში ეძინაა ასოციაციაში, ამ პარტიაში, ხო? თუ აქაც თქვათ იგივე კლანურ სისტემას დაგვაქვს აქვე, როგორც თქვენ აფხაზეთ განაცხადეთ? აქაც კლანური სისტემა უფრო ფართო ჭილში და თან თავისი ტერმინი აქვს, ოსებს აქ ხიონიზმის ეძახიან, ანუ ჩემიანს, ანუ თარგმნოთ ხო, ჩემიანობას. და აი რაღაცა პარლამენტარიზმის წყალებში უფრო გამოგვიწება, შეიძლება ასე ვთქვით, იყოს გამოყენებული, რომ იმ პერიოდში ბიბილოვის რეიტინგი საკმაოდ შერყეულია და პრეზიდენტის, ესე ვთქვათ, ეგრეთ პრეზიდენტის შიში უფრო ნაკლებადაც იყო დამდგარი. ამიტომ ბევრმა ფაქტორმა შეუწყო ხელი თანხა თემაც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ციხეები ყოველთვის საპატიმროები რაღაცას გადის ხოლმე სახელმწიფოს, ყველა სახელმწიფოს აქვს ხო რაღაც ყველა საზოგადოებას, ესე რომ ვთქვათ, თითქოს რაღაცა სინდისის რაღაცა სუსხვანაირი სენსიტიური თემაა, ადრე 2012 წელი გამიხდოთ თუნდაც ჩვენ შემთხვევაში და სულ სხვა სენტიმენტები იყო გამოწვეული აი ამ თემით. ამიტომ ამან საბჭოთა მემკვიდრეობაც არის ხო, საბჭოეთში ციხის მიმართ კიდე სხვანაირი დამოკიდებულება ჩამოყალიბდა და საშინელი გამოცდილება მივიღეთ, ხო? ყველა ვინც ამ სივრცეში ცხოვრობდით და ალბათ ესეც უწყობს ხელს. და აი როდესაც საუბრობთ ასევე პლანებზე, უნდა აღინიშნოს, რომ რუსეთსაც თავისი ასე ვთქვათ, პლანი, როგორ ვთქვა, ხო, პლანები ყავს და თავის ფავორიტები, არსებობს ესე იგი კაგების კლანი და არსებობს ასევე რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ მხარდაჭერილი კლანი. ამ შემთხვევაში მოქმედი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი ბიბილოვი უფრო კაგების კლანს მიეკუთვნება, თუნდაც უფრო ძალოვანი ესე იგი დაუნწყობში მუშაობის გამოცდილება აქვს მას. როგორც აი საგარეო ურთიერთობების საგარეო საქმეთა სამინისტროს კლანი ხარს უჭერდა უფრო ბიბილოს, რომელიც მის წინ იყო ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი. და აი ამ ფონზე საინტერესოა, რომ სულ უფრო მეტად აქტიურდება ისევ ედუარდ კოკოიტი, ყველასთვის კარგად ნაცნობი, განსაკუთრებით ქართული საზოგადოებისთვის ეს ადამიანი,
და აქ რა თქმა უნდა სტატუსი აქვს ახლა ბას, ანუ რო გადადგა მე რა სტატუსი ქონდა? ოპოზიციონერია, რაღაც პერიოდი წასული იყო რუსეთში, შემდეგ ესე იგი დაბრუნდა და ახლა ანუ რაღაც ოპოზიციო ოხნემს იმიჯს იმპლიკებს და ესე იგი თუ აფხაზეთში სულ უფრო ძალიან ცირია ინფორმაციაზე ეწვრომა და რაღაც გამოსოციოლოგიური გამოკითხვები და ასე შემდეგ, ოსეთში პრაქტიკულად არ არსებობს, უბრალოდ პირადი კონტაქტებით რაც დავადგინე, მას მაინც საკმაო რაოდენობა უჭირს მოსახლეობის მხარს მის დაბრუნებას. აქამდე მას რაღაცა აი ამ ეგრეთ წოდებული იურიდიული ბერკეტებით ამ ეს საშუალება რომ ისევ კენჭი ეყარა მის პარტიას და ასე შემდეგ და ეხლა აი 2022 წელს, როდესაც იქნება დეფაქტო საპრეზიდენტო არჩევნები, ის ალბათ ისევ შეეცდება გააქტიურებას ამ მისი რომელიმე კანდიდატი. ამიტომ საინტერესოა მას ეთვალის მიდევნება, ის ეხლა ხალხს მოევლინა ის თითქოს როგორც აი ესეთი დამოუკიდებლობის მომხრე ადამიანი, ყოველას თავში მოხდა მისი გამოსვლა გასულ წელს აფხაზეთში თურქების ეგეი ბაღაფშის იუბილეზე თამან რომ ჩვენ თავს ჩვენ თვითონ ვხედავთ რუსი კურატორების გარეშე და ნუ მამაზე საკავშირო ითქმა მოთქმა იყო. ამიტომ შეიძლება ვარაუდოთ რომ ის ცდილობს რაღაც ახალი ნიშის მოძებნას დაკავებას და ასე შემდეგ. ეხლა საინტერესო ასევე ბოლო პერიოდს თუ გადავხედავთ ოსების აი მეგრელ წოდებული გენოციდის საკითხის წინ წამოწევას. თუ ამაზე მხოლოდ პოლიტიკური მანიპულაციები, ამაზე დიდი ისტორიული შეფასებები არ გაკეთებულა. მე პირადად ველოდები ქართული ისტორიკოსების რაღაცა შეფასებებს, კვლევებს ამ მიმართულებაზე, რომ შემდეგ უკვე რაც შეიძლება ნაკლები სივრცე დარჩეს უცხოეთის ყველა ამ თემით მანიპულირების, ვინაიდან რომელ ეპოქაზეა ბატონოვანოს ის არის ანუ ას ესე იგი უნდა აღნიშნონ და აპირებენ აღნიშნონ 100 წელი ოსების გენოციდიდან, რომ პირველი რესპუბლიკის პერიოდია საუბარ. შესაბამისად აი ამ წელს მოგვიწევს საკმაოდ დიდი ტალღას მივიღებთ ალბათ აი ამ პროპაგანდის აი ამ თემაზე ჯელობების განხილების და ასე შემდეგ. თვითონ პუტინმაც ხსენებად გააკეთა განცხადება ამაზე გასულ წელს და აქედან დაიწყო სწორედ აგორდა ეს საკითხი. ამიტომ ხო მოსალოდნელი რაც არის რამდენიმე თვეში არის სწორედ აი ამ თემის ესე ფართოდ გასვლა განხილვები ხო და ამისთვის მე მგონია რომ ქართულ მხარეს უნდა ხომდეს საქართველოს აკადემიურ წრეს პირველში სათანადო პასუხი. და აი ბოლო პერიოდიდან თუ გამოვხილავთ ასევე რა იყო გამორჩეული, რა თქმა უნდა ეს აგვისტოში აი წნელის ჩორჩანას ინციდენტი რომელმაც ესე იგი რამდენიმე მიმართულებით აჩვენა პრობლემა. პირველი თვითონ ოსებისთვის იყო ის რომ მათ პირველად ამის ამბობთ მათი ის რაც მათ თქვეს რომ მათ პირველად დაინახეს რომ ესე იგი ბოლომდე რუსეთს მათ არ შეუძლია დაიცვან ესეთი უსაფრთხოებასთან დაკავშირებული თემებიდან. ეხლა ეს ამას მათი პოზიციიდან საუბრობ და ამას ესე იგი თუ უფრო ჩაუღრმავდებით მათი თქმით ამა კიდევ ერთხელ აჩვენა რომ საჭიროა რუსეთთან უფრო მეტი ინტეგრაცია და საერთოდ მათ შემადგენლობაში შესვლა რომ ქართულების მხრიდან ესეთი საფრთხეები აღარ იყოს. ეხლა რა თქმა უნდა თუ დაუკვირდებით იმ ბლოკპოსტის აგებულებას რაც იქ ქართულმა მხარემ განათავსა, ის არ არის სადოსხმოზე ორიენტირებული რაღაცა, ეს არ არის კლასიკური სამხედრო ბლოკპოსტი, ეს იყო საპოლიციო ბლოკპოსტი. ამიტომ ამაზე ესეც რაღაცა გარკვეული ინტერპრეტაციების და პროპაგანდის საკითხი გახდა. თუმცა თვითონ ფაქტი რომ ეს ამ დაძაბულობა გამოიწვია და საკმაოდ მწვავე რეაქციები და მე მგონია რომ აი ვაჟი გაფრინდაშვილის საკითხიც ერთ-ერთი პროდუქტი იყო აი ამ დეტყვი საერთოდ აი ამ წელიწადის ინციდენტის უფრო ირიბად. რა თქმა უნდა ეს დიდი პრობლემა იყო უფრო მეტად აი ამ მართლმობიტარებაში ან გადაუჭრელი კონფლიქტების თარებაში უფრო მეტი აქცენტი გადაკეთდეს დიალოგზე ცხადია, მაგრამ მე ესეთ შემიძლია დამჩა რომ იმ პერიოდში თუ გახსოვთ გააქტიურებული იყოს ბურგერიზაციის საკითხი საკმაოდ აქტიურად და თითქოს აი ესე
ისეთ აგრესიული პასუხი იყო ქართული მხრიდან აი ამაზე. მე ისეთი შტაბის რომ დამჭა ყოველ შემთხვევაში. აი მეც კითხვა მქონდა, ანუ თქვენთან აი რითი იყო განსაკუთრებული ეს წნელისის შემთხვევა, ხომ? ეს ბორდერიზაცია დიდი ხანია ხდება საქართველოსში ომის შემდგომ პერიოდში, მაგრამ აი გარეშე დამკვირვებლებისთვის, ვინც არ არის თქვენაირი პროფესიონალი ამ საქმის, გასაკვირი იყო, რომ აი მაინც და მაინც რაღაც წნელისის წეში აი ეს ბორდერიზაციის პროცესი გარდაიქცა აი ესე დაძაბულობის კერას ორივე მხრიდან. და ამის ასე ვთქვათ დაპირისპირებამდეც კი მივიდა საქმე. აი რა განაპირობებდა განსაკუთრებულობას ამ შემთხვევაში? აი ამ წნელისის შემთხვევაში რატომ გართულდა იქ სიტუაცია თქვენი დაპირვებით? პირველში, ესე იგი, ქართული მხრიდან, ანუ ჩვენი სამხედრო სამსახურის მხრიდან, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან, ხარ იქ სულ ლეგიტიმურად შეიძლება და ნებისმიერი ბლოკპოსტის აღმართვა ის ცხადია, მაგრამ პოლიტიკურად თუ შევხედოთ, ეხლა რა თქმა უნდა ეს განსხვავებული ეფექტს იღებს. კონფლიქტის ზონაა, კონფლიქტის პირა სოფელია და მე როგორც უფრო მეტად იყო აი ეს გადაღრილობის და თითქოს რაღაცა თავმოყარეობის შენარჩუნების ველობა, რომ აი ეს პასუხი ყოფილიყო იმ გამუდმებული ბორდერიზაციის. ამიტომ ეს მედიაში მაშინ იწყობილი იყო, ყოველ თითქოს სათითქოს ამ თემაზე იყო მსჯელობა, მაგრამ დაძაბვა გამოიწვია იმ რეაქციამ, რომელიც ოსურმა მხარემ, ესე იგი, გამოავლინა. მათ დაიწყეს უკვე ულტიმატუმისემით საუბარი, ანუ კონკრეტულად დათქვეს, რომ თუ აი ამ პერიოდში არ იქნება აღებული, მაშინ უკვე ჩვენ სხვა პონცებებზე ვემშვიდოთ. ეხლა ეს რა თქმა უნდა ფართო ინტერპრეტაციის საგანი იყო, მაგრამ ის რამაც რეალურად დააშოშმინა სიტუაცია შემაზრით იყო, რომ რუსეთის ინტერესებში არ შედიოდა ეს სიტუაციის დაძაბვა და ეს იყო წმინდა ქართული ოსური გარჩევად გადაიქცა გარკვეულ დონეზე. ეს მე პირად რაღაცა წმინდადაც მიიღო ბიბილომა და სულ უფრო მეტად გამკაცრდა და არის დღემდე გამკაცრებული პრინციპში ამ ახალგორის რაიონის ვითარება, ასევე ზედმე უფრო მეტი ყურადღება ეთმობა ეხლა აი ამ დაკავებებს და რაღაცა ეგრეთ წოდებული საზღვრის კვეთას, როგორც ეძახიან ამ საოკუპაციო ხაზის კვეთას. აფრიდაშვილის საკითხიც ახსენეთ თქვენ, ესეც გამოძახილი იყო ამის. კი, ეს იყო ამის გამოძახილი, ჩვენ პირადი დაკვირვებით. ამიტომ მე მეჩნია, რომ ეს რა თქმა უნდა ორჯერ უფრო მეტ ფიქრს მოითხოვს ესეთი ნაბიჯების გადადგმა ორივე მხრიდან, რა თქმა უნდა. თუმცა მე ქართული მხარის იმ მომენტში მესმოდა, ვინაიდან მართლა რაღაცა ძალიან რთული ვითარება იყო აი ამ კუთხით მართლა მესმის, მაგრამ როგორც ესე იგი კონფლიქტის მოგვარებას რამდენად უწყობს ხელს, ცხადია ორი აზრი არ არის, ეს კონკრეტულ სიტუაციის დაძაბვას უწყობდა ხელს. რა თქმა უნდა, ეს ადამიანების უსაფრთხოების საკითხია. და იქ მოიხსენება თვითონ ეს სოფელია, ანუ ის არ არის რაღაცა დაუსახლებელი ტერიტორია, თვითონ ეს წნელისი დასახლებულია, იქვია რამდენიმე ასეულ მეტრში უკვე მოსახლეობა, ძალიან საკმაოდ მარტივად დაახლოებთან ჩანს და ასე რომ ხო, როცა ადამიანებს ეხება საქმე, რა თქმა უნდა, აქ უფრო მეტი სიფრთხილე საჭირო. რაღაც საუბრობდნენ იმ ტყეში მოიპოვებაო რაღაცა საბადო არისო. ამან ითამაშა გარკვეულ. ის არაფერი არ გამიგო. რა შეიძლება ახლა რუსეთს რო გადავიდეთ? ვანო დიდბოდის გიხდით. ეგებ ორი სიტყვაც რო გითხრათ თვითონ ახალგორის მდგომარეობაზე, თქვენ ეს აღნიშნეთ და მედიაში აშუქებენ ამას, კან ლენინგორის ბლოკადას ეძახიან და ასე შემდეგ. აი რამდენად მძიმეა იქ შექმნილი ვითარება, აი ამ რეგიონში ქსნის ხეობაში შექმნილი. კი, ახალგორში საკმაოდ მძიმე ვითარება. მიუხედავად იმისა, რომ თვითონ 2017 წელს ბიბილოვი ქართულინაზეც კი დაპირდა იქ მოსახლეობას, სიტუაციის გამოსწორებას და ასე შემდეგ, ეს რა თქმა უნდა არ შესრულდა. ეს დანაპირებით ძალიან ძიმე ვითარება პირველ რიგში ჰუმანიტარული კუთხით, ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, ინფრასტრუქტურული კუთხით და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა განათლებაზე, ჯანდაცვაზე, ხელმისაწვდომობაზე, ყველა მთლიანი სოციალური სერვისების
მიღების და თავისუფალი გადაადგილების გარშემო. ანუ ფაქტობრივად ეს ხალხი ტყვიარი და ამას არანაირი გამართლება არ აქვს. შეგიძლიათ ნახოთ Amnesty International-ის ანგარიშებით ამ თემაზე იმაცხოვრებელი ადამიანების უკეთ და მიუხედავად იქ რამდენიმე ეთნიკურ ქართულზე ესეო თემას ხორცდება, მათ შორის თამარ მიარაშვილზე, ცნობილია ბალატონი თამარის საკითხი. და ყველა ადამიანი შემდგომ უკვე ვისაც რაიმე ფსიქოკრიტიკა აქვს ხოლმე ეკავური ჩინოვნიკების მიერ ყოველთვის ზედმეტი დაკვირვების ქვეშ არიან და ასე შემდეგ. ძალიან ძიმე ვითარება და ვამბობ, ანუ დამძიმდა თუ შევხედავთ დინამიკაში აი ამ წმელისის ამბების შემდეგ. აი ამ პარლამენტში არასდროს არ წამოჭრილა ეს საკითხი. იქ ხო არის, თქვენ თქვით, რომ არის ოპოზიციური ჯგუფიც, თვითონ მართველ პარტიის შიგნითაც არის გარკვეული ასთა სხვადასხვა პრეზიდენტის ძალაუფლება ცოტა შერწყმული და შეცირებული. თვითონ პარლამენტში მეტად შეიძლება აი კონკრეტულმა დეპუტატმა რაიმე თქვა ასთა შემო თავისი პირადი აზრი, თუმცა ეს რანაირად ვერ ქმნის ისეთ კლიმატს, რომ იმ ხალხს ნაკლებად ეწოლა იყოს და ასე შემდეგ. ანუ პირველად ფუტული ვითარება ახალგორში ვიდრე გალის რაიონში შედარება და წარადგენს ალბათ ამ შემთხვევაში. დიდი მადლობა. ესე იგი რუსეთს რომ გადავიდეთ, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლადი არის ჩვენს კონფლიქტებში. რუსეთი და მისი ინტერესები და მისი პოლიტიკა. პირველ რიგში უნდა ახსენოთ ბორდერიზაცია, რომელიც 2011 წლიდან დაიწყო საქართველოს ეს აქტიურად და დღემდე არ დამთავრებულა ეს პროცესი ვინაიდან. ეს არის მნიშვნელოვანი ბერკეტი რუსეთის ხელში, ქართული ხელისუფლება, მედია, საზოგადოება მუდმივად აი ამ კრიზისულ და რეაქციულ ფაზაში იმყოფება. ანუ ხოლმე ეხლა იქ არ არის საუბარი თავისა და აი ამ ფიზიკური საფრთხის დავლენარი დებაზე, რომელიც რაღაცა მეტალის ღობეს შეუძლია დაიცვას ახლა იქ სამხედროები ქართული აგრესიისგან წყალებში. და რა თქმა უნდა, მეორის მხრივ ძალიან პრაგმატული დათვლა აქვს აი ამ ბორდერიზაციასაც, კონფლიქტების, ანუ დობის აღდგენის კუთხის, დობის აღდგენის პროცესის ხელშეშლის კუთხი. ანუ ეს არის რაღაცა ოქროს ფონდა შუდობის შემოგლობაში, რომ ფიზიკური კონტაქტების აღდგენა, ქონა უფრო მეტი ფიზიკური კავშირების დამყარება უფრო მეტად ეხმარება კონფლიქტის დარეგულირებას. შესაბამისად, რაც უფრო მიმდინარე დაყვანილი ეს ფიზიკური კავშირები, უფრო იზრდება კონფლიქტის აი ეს ფსიქოლოგიური მენტალური მხარე და რა თქმა უნდა ადამიანებს კავშირი არ აქვს, საერთო ენას კარგავენ, საერთო ინტერესებს კარგავენ და ამ შემდეგ ეს ჩვენ შემთხვევაში რა თქმა უნდა ემსახურება ამ ქართულ-რუსულ საზოგადოებების შორის ნდობის აღდგენის პროცესის ხელშეშლას და შეფერხებას. ვინაიდან ესე იგი ორგანულად, აი გეოგრაფიულად ისეთი მდებარეობა აქვს ცხინვალის რეგიონს, რომ შეუძლებელია და თან ის ინდინაც მაღალია პროცენტულად შეულო ოჯახები, რომ შეუძლებელია დროის დინამიკაში ბუნებრივად მაინც არ აღდგეს ადამიანებს შორის კავშირები და ასე შემდეგ. ამიტომ ამასაც საკმაოდ დიდი დატვირთვა აქვს აი ამ კუთხით. თავის მხრივ რუსეთი იგივე ბორდერიზაციის წელში თუნდაც მიყვება 2014-2015 წლებს დადებულ ხელშეკრულებებს, რომელიც კრემლმა დადო ჯერ აფხაზეთთან და შემდეგ სამხრეთ ოსეთთან. ეს არის ხელშეკრულებები მოკავშირეობისა და სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ აფხაზეთის შემთხვევაში, ხოლო ოსეთის შემთხვევაში ეს არის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ. სახელებშიც უკვე განსხვავება, რა თქმა უნდა, აქაც კავშირი არის სწორედ იმ სეპარატისტ ადერენტისთან, რომელიც მე ვახსენე თავით. ანუ აქედანაც მოდის სიგნალები, რა თქმა უნდა, რომ კონფლიქტი განსხვავებულია, ინტერესები განსხვავებულია. და თუ ჩავხედავთ აი ამ ხელშეკრულებებს, და მე მქონდა გაკვირვებული, რომ აი ამ ხელშეკრულებების განხილვა არ მომხდარა საქართველოს საზოგადოებაში ბედი მონაწილეობათ, არც იცით რომ ესეთი მნიშვნელოვანი და მე ვიტყოდი, მე ანექსიური ხელშეკრულებები დადო რუსეთმა ამ რეგიონებთან. ხო, აი ამ თი განხილვა არ მომხდარა, ვინაიდან
თუ ნახავთ, ეს ხელშეკრულები ითვალისწინებენ სრულ ჰარმონიზაციას უსაფრთხოების სექტორის, თავდაცვის სექტორის, თელ სოციალურ სერვისებს, ან თავიდან ბოლომდე ჰარმონიზაცია რუსული და აფხაზური და უსური, აი ამ მთელი ამ მართლობის სისტემის შერწყმის რაღაცას ასეთან ჰარმონიაში მოყვანის, ისე რომ თუ რაღაცა 100%-ით შესრულდება ეს ხელშეკრულებები, ეგრეთ წოდებული ხელშეკრულებები, ძალიან მარტივია, მე უკვე პოლიტიკური ნების საკითხია. და თუ ასეთი საკითხი ოდესმე დადგა ეს წესში ჩვენ და სამწუხაროდ, უკვე ძალიან მარტივად შეიძლება უკვე მე ანექსიის განხორციელებას, ისე რომ მეტი თქო ტკივილის გარეშე, ასე რომ თქო თავის ტკივილის გარეშე. ამიტომ ეს ხელშეკრულებები მნიშვნელოვანია, რომ რაღაც გახდეს ჯელობის საკითხი, დიდი ყურადღება მიექცეს აი ამას. ჩვენ ხელშეკრულებს კავკასიის სახლში ცალკე პუბლიკაციას გვაქვს გამოცემული ახალგაზრდა მიმართულებებთან ამ საკითხზე, სადაც ახსნილია რა საფრთხეებს შეიცავს ის და რა ლოგიკას მიყვება რუსეთი აი ამ კუთხით. თვითონ აფხაზურ და უსურ საზოგადოებებში არ მოხოლია ამ ხელშეკრულებას გარკვეული წინააღმდეგობა. რა თქმა უნდა, დიდი წინააღმდეგობა იყო იმ თვალსაზრისით, რომ ცხადია ყველა აცნობიერებდა. ეს რა თქმა უნდა უფრო მეტად აფხაზეთში ჰქონდა ამას წინააღმდეგობის ხასიათი, ყველა აცნობიერებდა, რომ გარდავალი იყო ამ ხელშეკრულებების დადება და უარს ვერ იტყოდა. მაგრამ უფრო მეტად ესე იგი დაპირისპირება იყო ფორმულირებებზე, ტერმინების, ასევე სიტყვაზე, თუ რაღაცა დიდი ოდენობით უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი რუსული უშიშროების წარმომადგენლების სტრუქტურების წარმომადგენლები, მაშინ უფრო ნაკლებ რაოდენობას დაიყვანეს და ასე შემდეგ. ანუ აი აქ მოხდა უფრო მეტად გაწევა წინააღმდეგობების, მაგრამ საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ეხა ეს თვითონ ვერცული და სურათ. ეს მაინც უფრო მეტად ფოკუსირებული იმაზე, რომ სრული ჰარმონიზაცია მოხდეს ძველი სისტემების. და აქ რო საგულისხმოა, რომ აი ეს ხელშეკრულება დაემთხვა ჩვენს ასოცირების ხელშეკრულებას ევროკავშირთან და თითქმის შინაარსით ვაგებოთ რაღაცა უსაცრულო ამით ალბათ დაბალანსება იმ გაგებით, რომ ეჩვენებინა, რომ აი საპირწონე ხელშეკრულებები რაღაცას ისე დაიდო იქ, მაგრამ რა თქმა უნდა თქვენ კაბალური პირობებით მოახერხეს რუსეთმა. ასევე საინტერესოა, რომ რუსეთს ჰყავს ახალი კურატორი აფხაზეთის და რუსეთის მიმართულებით, თუმცა გულისხმობ ვლადისლავ სურკოვის შემცვლელს დიმიტრი კოზაკს, რომელიც იყო ვიცე-პრემიერი და დღეს რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მართვის თანაშემწია და მოადგილე, და საკმაოდ გავლენიანი და ადამიანია პუტინის პირადი გარემოსვისგან, შეიძლება სანქტ-პეტერბურგიდან იცნობს მას, აი ამ კლანის ნაწილია. მას ებარა, აი რომ წარმოვიდინოთ მისი გავლენა, ის კურირებდა სოჭის ოლიმპიადის გამართულებას, იქ ინფრასტრუქტურულ პროექტებს და ასე შემდეგ. უკვე საკმაოდ გავლენიანი ადამიანია. რა თქმა უნდა, მისი მთავარი ამოცანა იქნება უკრაინის კურირება დონბასის და ლუგანსკის, თუმცა მას ექვემდებარება ასევე საკითხები, რომელიც ეხება აფხაზეთსა და ოსეთს. და ჩემი გადმოსახედიდან ის არაუფრო მეტად ასეთი პოლიტიკოსის ტიპაჟი, არამედ უფრო მენეჯერის ტიპია და შეიძლება ალბათ ფინანსების ოპტიმიზაციას, ასევე იმის მინიმალური მოთხოვნების შესრულებას, რომ რაც შეიძლება ნაკლები ხმაური იყოს და ნაკლები ყოფილი მოდიოდეს სოხუმიდან და ცხინვალიდან. აი ეს არის ის ცვლილებები, რაც რუსეთიდან ბოლო პერიოდში იყო. რაც შეეხება თვითონ ვანო ბოდიც გიხდით, ერთი ორი სიტყვა რო გითხრათ ეგრეთ წოდებულ საელჩოებზე. აი მათ რა გავლენა აქვს აფხაზურ და ოსურ საზოგადოებებზე? კი ბატონო, თვითონ ეს ეგრეთ წოდებული საელჩოები რა თქმა უნდა დიდროს თამაშობენ იმისა, რომ სიტუაცია ადგილს დაკონტროლოს რუსეთმა. სოხუმში, ცენტრში, ესე პირდაპირ ერთ-ერთი ყველაზე
რაღაცა წარმოსადეგი შენობა თუ არის, ეს ეკუთვნის რუსეთის ეკატერინბურგის საელჩოს სოფიში, ეს რაღაც ძალის დემონსტრირების ნაწილიც არის ალბათ. და რა თქმა უნდა, ახლა იქ პერსონალის რაოდენობა საკმაოდ დიდი, ალბათ არაადეკვატური, არაადეკვატურად დიდი საზოგადოებასთან საზოგადოებას ახლა მას უწევს მუშაობა. და ასევე საინტერესოა, რომ აი ცხინვალში რუსეთის ეგრეთ წოდებული ელჩი არის მარატ კულახმეტოვი, რომელსაც კარგად იცნობს ქართული საზოგადოება, განსაკუთრებით ამ შერეულ საკონტროლო კომისიებისგან. ეს იყო ფორმატი, რომელიც 2008 წლამდე მოქმედებდა და მას შერეული საკონტროლო ძალებიც ჰყავდა სპეციალური სამხედრო საკონტროლირებელი დაჯგუფება, დანაყოფი. და ის იყო მოგხსენებათ კულახმეტოვი ხელმძღვანელობდა ამას. ამხედრო ძალების სარდალი თუ რაღაც თავისი ფუნქცია ჰქონდა, ხო? და დღეს ესე იგი მოვლენილია როგორც რუსეთის ელჩი, ხო. ეხლა ეს ანუ ეს პოლიტიკური ჯგუფები მიდიან, მათთან კონსულტაციებს გადიან თუ რაი როგორი ამ ეს არის ეგრეთ წოდებული ეს არის ყველაზე მინიმალური ბუფერი, რომელიც უნდა გაიაროს აი ამ წარმოსახმოყოფილებამ თუ ნებისმიერთა დასაკითხმა, რომელიც მე მაღალტონიც შეიძლება გადაწყდეს. და რა თქმა უნდა, ეხლა გამომდინარე იქიდან, რომ აი ამ 2000-იან წლებში დაწყებული პასპორტიზაციის პროცესი რაც იყო, ძალიან ბევრი ადამიანს აქვს აფხაზეთშიც და ოსეთშიც რუსეთის მოქალაქეობა და აი ეგრეთ წოდებული ძალიან პრაგმატული საკონსულო ფუნქციებიცაც აქვთ. ეხლა მათ რა თქმა უნდა ბევრი ლეგ პასპორტის გასცემა და ასე შემდეგ. რაც რა თქმა უნდა არალეგიტიმურია, მაგრამ დე-ფაქტო ეს ყველაფერი ხორციელდება. ანუ აი ეს წმინდა ფუნქციური და პრაქტიკული განშენებაც ახლა იქ აქვს ამ ყველაფერს. რა შეიძლება თქვენებართ უკვე გადავალ უკვე ჩვენს ხარეზე, ანუ საქართველოზე, თან ქართულ ხარეზე თბილისზე, ესე ვთქვათ. გასწორდეთ ჩვენ, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ გადმოსახედიდან თუ შევხედავთ დინამიკა კონფლიქტების დარეგულირების, კონფლიქტის ტრანსფორმაციის საკმაოდ სუსტდება, აღარ არის ესეთი აქტიურობის მაგალითად ის იყო თუნდაც 2006 წლამდე, 2008 წლამდე ავიღოთ მაქსიმალურად. და ეს რა თქმა უნდა პრობლემა ის, რომ სხვადასხვა მთავრობებს ასევე სხვადასხვა მიდგომები ჰქონდათ. ეხლა აქ ცირე რეტროსპექტივა რო გავაკეთო, ალბათ საინტერესო იქნება ჩვენს მენელებისთვის. ყველაზე ჩვენ კონფლიქტებში საინტერესო ის არის, რომ 90-იან წლებში კონფლიქტის ცხელი ფაზის დასრულების შემდეგ იმავე რაღაცა პერიოდში იყო ყველაზე მეტი შანსი, რომ ეს კონფლიქტი ასევე მარტივად დარეგულირებულ, მეტნაკლებად მარტივად. და იყო ასეთი მოვლენებიც, მაგრამ ამას ბევრი ფაქტორმა შეუშალა ხელი. აი შეურნაძის ხელისუფლების დროს თავი პრობლემები რაც იყო ჩემი აზრით, ეს იყო ლატენტური რწმენა იმისა, რომ სამხედრო გზით მაინც შეიძლებოდა ამ კონფლიქტების მოგვარება. და აი ყოველთვის მიუხედავად იმისა, რომ აი ეს სამშვიდობო ინიციატივები იყო რაღაცაზე, მაინც იყო შენარჩუნებული ეს რწმენა, აი პირველი რიგში საზოგადოებაში და იმ დაჯგუფებებში, პარტიზანულ დაჯგუფებებში, რა თქმა უნდა, რომელიც იქ არალეგალურად მოქმედებდნენ. შესაბამისად დამარცხებულის ფსიქოლოგიით იდაჯებოდა. რა თქმა უნდა, ასევე ემატებოდა ის, რომ თვითონ სახელმწიფო იყო ძალიან სუსტი, ინსტიტუტები იყო ძალიან სუსტი, ვერ კონტროლდებოდნენ ეს დაჯგუფებები, ვერც არ მიეღოლამდე. შესაბამისად, აი ეს მნიშვნელოვნად ხელს უწყობდა იმისა, რომ იმას, რომ ჩვენ მივიღეთ დღეს ის მდგომარეობა, რაც გვაქვს. ასევე ჩემი აზრით იმ თავითვე არასწორი მოლაპარაკებების ტაქტიკა იყო შერჩეული, რომელიც იყო ჯერ სტატუსის გადაწყვეტა და შემდეგ სხვა დანარჩენის, რაც მე მგონი არცით კონფლიქტში ახდება, ესე ყველაზე რთული საკითხი დაწყება მოლაპარაკებების. ასევე მუდმივი ძებნა და პრინციპში ეს თითქოს დღესაც გვახასიათებს, რომ კონფლიქტის გასახებს მუდმივად გარეთქვეწებთ, რომელიც ქვეყანაში იქნება, ეს თავიდან ამის შეგრძნება იყო მოსკოვში, რომ აი რუსეთი მოაგვარებდა ამას, თუ რუსეთთან ვიქნებოდი უფრო ახლოს, შემდეგ
ეს იქნებოდა ბრიუსელში თუ ასე შემდეგ. მოკლედ მუდმივად აი ამ რესურს კონფლიქტის გადაჭრის რესურს და რაღაცასაც ესაც ესია ვეძებთ მუდმივად გარეთ. რაც შეიძლება პირდაპირ კონტროდუქტიული იყოს. და ამას თუ შევადარებთ აი ამ პერიოდში ვანადის პერიოდს სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდთან მაინც მნიშვნელოვანი განსხვავებებია და რაღაცასაც უარესდება კიდეც იმ თვალსაზრისით რომ სააკაშვილისაც მოვიდა ხელისუფლებაში მას ჰქონდა ეს პოსტრევოლუციური ეიფორია ამას დაემატა აჭარის რესურსის უსისხლო და რეინტეგრაცია და თითქოს მას ჰქონდა ახის გავსის სცენარის განმეორების სურვილი ცხინვალშიც ეს 2004 წლის აგვისტოში კარგად გამოჩნდა ანუ აი ეს პოსტრევოლუციური ეიფორია ცუდი სტარტი მისცა ამის თქმინდა სააკაშვილის ხელისუფლებას ასევე ლატენტური რწმენა აი ამ კონფლიქტების მოგვარების სამხედრო გზით მაინც შეინარჩუნდა გახსოვთ მილიტარიზაციის საკმაოდ აქტიური პროცესი მიდიოდა ამ პერიოდში ასევე პიროვნებების როლი ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო აფხაზებთან და ოსებთან ურთიერთობაში აგაც სააკაშვილის პერიოდში გამოიყო მნიშვნელოვანი ბანაკი ერთი მხრივ აი ამ სამშვიდობო პროცესის პედალირებას ახდენენ ალასანია და ხაინდრავა მაგრამ მეორე მხრივ ეს ძალოვანი სტრუქტურების წარმოადგენელი ქუაშვილი და მირაბიშვილი უფრო მეტად განწყობილი იყვნენ აი ამ კონფლიქტის უფრო სისტემატური გადაჭრისკენ ამას დაემატა ასევე მეგრე შემდეგ 7 ნოემბრის კრიზისი შიდა პოლიტიკური კრიზისი და რა თქმა უნდა საგარეო კონტექსტი რომელიც კოსოვოს სახით დადგა და ასევე ბოლოს უკვე მთელი ის პროცესები რომელიც მოხდა 2008 წლის ომამდე და ფაქტობრივად ან ეს ეტროსპექტივა იმისთვის მინდა და მეჩვენებინა რომ 2008 წლამდე რაღაც სულებები იყო რაღაც დინამიკა იყო მაგრამ მის შემდეგ უკვე საკმაოდ აღმავალია აი ეს ხაზი რომ წარმოვიდგინოთ 2010 წელს უკვე იყო ეს გამონათების ელემენტი მე ვიტყოდი ამას როდესაც მივიღეთ 2010 წლის იანვარში სტრატეგია ოფიციალური სამოქმედო სტრატეგია ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ ეს არის ჩართულობა თანამშრომლობის გზით და დღემდე აი ამ საკითხით რეგულირდება ჩვენი თბილისისა და სოხუმის და თბილისისა და ცხინვალის ურთიერთობები ჩვენი გადმოსახედიდან თუმცა ეს იყო 2010 წელს ხო 10 წლის იანვარი და უკვე 10 წელზე მეტია გასული პრინციპში და პრობლემა ახლა ის რომ ეს სტრატეგია არ გადახედილა არ შეცვლილა მისი რაღაც ნაწილები არ მუშაობს და ასე შემდეგ. და ისა გასაკვირი არ არის რომ ხელისუფლების ცვლილების მიუხედავად მაგ დოკუმენტის გადახედვა არ მოხდა. აი რითი ხსნით ამას? და მიდი სწორედ იმაზე რომ აი ოცნების პოლიტიკას თუ შევაფასებთ, საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას რომ ოცნებისთვის ეს საკითხი არ გამხდარა პრიორიტეტი. ასევე მოიხსენებათ ოცნებაში თვითონ სერიოზული პრობლემა ამ კონსოლიდაციის კუთხით, შესაბამისად ესეთი სენსიტიური თემა ამაზე ვერ მოიძებნა დიდი რაღაც აზრთა დრო და რესურსი და ერთიანი რესურსი აზრთა ერთობა რა თქმა უნდა და მიდგომები. შესაბამისად ეს თემა არ გახდა ოცნებაში სამყარო თემა, არც გადახდილა ხა სტრატეგია დიდად და დღემდე ისევ იყובה ძირითადად მთელი გათვლა კეთდება აი ამ ჯანდაცვის სფეროში ეს მომსახურების შეთავაზებას. რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, თუმცა არქასწორ დარეკორდირებამ ერთ პერიოდი ხელით შეუშალა ვინაიდან მნიშვნელოვანი პუნქტები იყო ამოღებული აი ამ ჯანდაცვის მომსახურების სფეროდან და მოკლედ ასე შემდეგ ეხლა ეს დეტალებია ამაზე შეგვიძლია საკეთებული საუბროთ და მოკლედ იმის გამინდა რომ ეს დინამიკა სუსტდება სიდება და ჩვენთან ეს თემა საზოგადოებრივ დონეზეც მე ვფიქრობ რომ უკვე კარგავს აქტუალობას აი თუ შევხედავთ უფრო მეტად რაციონალურ ფარგლებში ეს დარჩენილია უფრო მეტად აი ემოციური კუთხით რაღაცა მკვიდრი წარმოდგენების სახით რომ ჩვენ უნდა გქონდეს ამ ყველაფერზე რეაქცია მაგრამ ნაკლებია ცოდნა შეფასებები სირია ასე ადამიანური და ფინანსური რესურსები, ვინც აი ამ თემაზე
კულტურას გააკეთებს, ასე აკადემია საკმაოდ მოიკოჭლებს ამ მიმართულებით. უკვე მთელი რიგი პრობლემებია, რის გამოც ძალიან ლოგიკურად ვითარდება აი ამ თემის ბედი ჩვენ საზოგადოებაში. ძალიან ცირდება ასევე აინტერესებული ახალგაზრდების რაოდენობა, ვინც გამოიკვლევდა, გაიგებდა ამ საკითხს. და მხოლოდ მედიიდან მიღებული ინფორმაციით რაღაცა არ გაჩერდებოდა იმ გაგებით, რომ მედიაში საკმაოდ ზედაპირული ინფორმაციაა, ხშირად არასწორიც. და ამიტომ საჭიროა, რომ თუ ჩვენ რეალურად გვინდა აი ამ ცნობილი ტერმინების რეალური შესრულება, რაც არის დეოკუპაცია, შერიგება და ასე შემდეგ, უფრო მეტი უნდა ვიცოდეთ ერთმანეთზე, კულტურაზე, უპირველეს ყოვლისა, ასევე წარსულზე, წარსულ შეცდომებზე, ყველა მხრიდან, მათ შორის ჩვენი. და უნდა ვიცოდეთ რა მდგომარეობა, რა მიდგომებია ვინაიდან, ხსენებათ მშვიდობის შენებლობა და მშვიდობის კვლევები, ცალკე აკადემიური დისციპლინაც არის, ასე რომ აქაც არის გარკვეული ცოდნა გაგროვილი, ასევე სხვა პოსტებში და კონფლიქტები საიდან შეგვიძლია რაღაცის სწავლა და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც თქვი, ანუ პრობლემა ის, რომ საზოგადოებაში ამის მიმართ ინტერესი და ის რაციონალური ინტერესი იკლებს, და მეორე მხრივ მართველ ძალაში არ არის რესურსი, რომელიც აი ამ თემას საკმაოდ ცივიგონებით შეხედავდა, რაღაც ახალ მიდგომებს შემოიტანდა და ხედავთ იმას, რომ ხდება ამ კონფლიქტების თემის აი ეს ინგლისური ტერმინი გამოვიყენა, სეკურიტიზაცია, ანუ ძალოვანი სტრუქტურების მიერ მონოპოლიზაცია თითქოს აი ამ თემის და ნეგატიური მშვიდობის შენარჩუნება, ანუ მიგაგებით, რომ სულ მცირე ომი არ იყოს და ზედმეტი რაღაც თავის ტკივილები თავიდან იყოს არიდება. ასევე პრობლემაა ის, რომ საქართველოს აღარ აქვს ესე იგი ინსტიტუციურად დემილთა სამინისტრო, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემაა დღეს. დემილების მიმართ პოლიტიკა ასეთ ეტაპზე არ ყოფილა გამართული და მუდმივად ეს ადამიანები წარმოჩინდებიან როგორც რაღაც მარგინალიზებულ, აგრესიულ ჯგუფად, როდესაც სინამდვილეში ამ ადამიანებს ერთ-ერთი ყველაზე რაციონალური მიდგომა აქვთ, როგორ შეიძლება იქ ადამიანის უფლებები დაალაგდეს და აღდგეს ნდობა, და მათი რესურსი მუდმივად გამოუყენებელია აი ამ პროცესებში. ანუ საკმაოდ ბევრი პრობლემის წინაშე ვდგავართ. აქედან გამომდინარე ის ჩვენი მიზანი, ასეც რაც არის შერიგება, კონფლიქტის ტრანსფორმაცია, მოყვარება, ეკოლოგიის აღდგენა და ასე შემდეგ, მე მგონია, რომ საკმაოდ შორს არის, ვინაიდან ეს საფასური ჩვენი სულ უფრო იზრდება. რა საფასურიც უნდა გადავთვალოთ ალბათ ყველამ ერთად, მათ შორის აფხაზებმა და ოსებმა აი ამ ყველაფერს მისაღწევთ. და მე მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოსავალი, ალბათ უფრო ოპტიმიზაცია ვისაუბროთ, იქნება რადიკალური მიდგომა, რომელიც საერთო განვითარების პარადიგმაზე იქნება ორიენტირებული, მთლიანად საქართველოსი, მათ შორის აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის, ვინაიდან აი როგორც დასაწყისში ვისაუბრეთ, აი სოციალურ ეკონომიკურ პრობლემებზე, რომელიც იქ არის საბოლოო ჯამში, აი ეს ძიმე ვითარება ახუნებს მათ აი ამ დიად წალებში, რა თქმა უნდა, ნაციონალისტურ იდეალებს და ალბათ მიუწვდომელსაც გარკვეულწილად, რაც არის ეს დამოუკიდებლობა და ასე შემდეგ. ამიტომ საბოლოო ჯამში ყველაფერი დადის აი სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებისკენ და აქ შეგვიძლია საქართველოს საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს, თუმცა ბოლოსში მას საკუთარი თავის გარდაქმნა მოუწევს. მე ნახავს ხედავთ, რომ აქაც არის განვითარებაზე ორიენტირებული ჩვენი თემატიკური პოლიტიკა. ასე რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ვჭირდება კონფლიქტის ტრანსფორმაციის მიდგომა, ანუ უფრო მეტად ცირე ნაბიჯებზე ორიენტირება თავდაპირველად და ბოლოს მისვლა რაღაცა რთულ საკითხებამდე, და ვჭირდება ისე ხუმრობით ვთქვათ, ერთი დიდი მარშალის გეგმა მთლიანად საქართველოსთვის, მათ შორის აფხაზებისთვის და ოსებისთვის. დიდი მადლობა, ვანო, შესანიშნავი მოხსენებისთვის, ძალიან ოპტიმიستური დასასრულისთვის და კონკრეტული, ასე ვთქვათ,
მიზანიც გამოყავით, თქვენ საით შეიძლება წავიდეს საქმე, საით უნდა წავიდეს საქმე, რომ გარკვეულ შედეგს მივაღწიოთ. ჩვენ ესეთი წესი გვაქვს, რომ როდესაც მოხსენებელი დაასრულებს ლექციას, მოდერატორი ერთი-ორი სიტყვით აჯამებს მის მოხსენებას. მე დიდი მადლობა მითხრა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ყველა ძირითადი ასპექტი საქართველოში არსებული კონფლიქტებისა იმოიხილეთ. თქვენ ისაუბრეთ ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებზეც, ქართულ ოსურზეც, ქართულ-რუსულზეც და ეს ყველა განზომილება მოიცავით. ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენ ლექციაში, რომ თქვენ წარმოაჩინეთ შიდა ძალები, რომლებიც არსებობენ აი ამ რეგიონებში. ზოგადად ჩვენ საუბრობთ, რომ არიან ისინი აფხაზები, ხანდახან მოიხსენიებთ ძალიან უხეშად და სეპარატისტები, საუბრობთ ოკუპაციაზე, ანუ ტერმინები ვიცით, მაგრამ ყველა მხარეს განვიხილავთ ძალიან მონოლითურად. სინამდვილეში კი იქ მრავალმხრივი პროცესები ვითარდება, რაც არ უნდა პატარა იყოს საზოგადოება, ძალიან ბევრი ჯგუფისგან შედგება, ის ძალიან ბევრი ინტერესი იკვეთება იქ ერთმანეთთან, ძალიან ბევრი შიდა კონფლიქტი არსებობს ამ საზოგადოებებში და ჩვენი ვალია, რომ თუ მართლა გვინდა რომ რაღაცის გარდაქმნას და კონფლიქტის თუნდაც ტრანსფორმაციას და არა მოგვარებას, ტრანსფორმაციას, გარდაქმნას, უფრო მშვიდობიან, უფრო ადამიანურ, ჰუმანურ რელსებზე გადასვლას მივაღწიოთ, ამისთვის საჭიროა რომ ვიცნობდეთ აი ამ საზოგადოებების, აფხაზური და ოსური საზოგადოებების შემადგენლობებს, იქ არსებულ განწყობებს და იქ არსებულ პოლიტიკურ კონფლიქტებს. და თქვენ ამის საბაბი მოგვეცით, თქვენ ამისი პერსპექტივად შეგვიგმენთ, რომ დაგვენახა ეს საზოგადოებები შიგნიდან, ხო? ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ აი რუსეთის ფაქტორზეც დაწვრილებით ისაუბრეთ, წარმოაჩინეთ ის, რომ რუსეთთან ინტენსიური ურთიერთობები აქვს ამ მხარეებს, ეს ყველამ ვიცით, მაგრამ მექანიზმების შესახებაც დასვით თქვენ აქცენტი და ეს მექანიზმების ცოდნაც მნიშვნელოვანია. რომელი პერსონები, რომელი ადამიანები ასრულებენ იქ გარკვეულ როლს და ფუნქციას, ამის გაგებაც არსებითია ჩემი აზრით. მაგრამ ყველაზე მთავარი ჩემი აზრით გახლდათ თქვენი დასკვნა, სადაც თქვით, რომ ხელისუფლებასაც ნაკლები ინტერესი აქვს, ასე ვთქვათ, აი ამ პრობლემის მიმართ, რასაც ქვია ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური ურთიერთობები, და რაც დრო გადის, მით უფრო მეორე ხარისხოვანი და სიმბოლური ხდება აი ამ თემებზე მსჯელობა და ეს შესამჩნევია, მაგრამ მხოლოდ ხელისუფლებაზე არ უნდა დავსვათ აქცენტი. ძალიან ასე ვთქვათ, არსებითი იყო ის, რომ ანუ თქვენ ახსენეთ საზოგადოების განწყობას. ჩვენ საზოგადოებაშიც, ასე ვთქვათ, ეს თემები მეორე მხარეს ინაცვლებს, ნაკლებად მნიშვნელოვანი ხდება და იმ ჯგუფებისთვის, რომლისთვისაც, ასე ვთქვათ, პირველ მნიშვნელოვანია ეს საკითხი, იმ ჯგუფებს რაციონალობა აკლიათ და ძირითადად ყვირილზე, დროშების ფრიალზე და რაღაც ესეთ არც პოპულისტურსაც ვერ ვეტყვით, რომ რაღაც იაფასიან ღონისძიებებზე და ომობანას თამაშზე, მათ უხლართებთან ომობანას თამაშზე არის გადასული. ვითიც დავიწყე ჩემი შემაჯამებული სიტყვა, მის დავამთავრე, რომ კავკასიურმა სახლმა გამოსცა ცოტა ხნის წინ შესანიშნავი წიგნი, რომელიც თქვენ თარგმნით, ერთი ნაწილი ერიკ რაინერტის წიგნი, როგორ გამდიდნენ დიდარი ქვეყნები და რატომ რჩებიან ღარიბი ქვეყნები ღარიბებად. და იქ აი დაყოფილი, გახლეჩილი, ერთმანეთზე გადაკიდებული, ომგამოვლილი ევროპის პირველი დღეებია აღწერილი. როცა მათ ჰქონდათ ორი გზა, არსებობდა სახელმწიფო მდივნის ერთი გეგმა, რომლის მიხედვითაც სოფლის მეურნეობა და სხვა მსგავსი დარგები უნდა განვითარებულიყო მხოლოდ ქვეყანაში და მომსახურების სფერო და ასე ვთქვათ ეს საზოგადოებები, გერმანია, ავსტრია, სხვა ქვეყნები, რომლებიც იქ დამარცხდნენ, ვთქვათ, აი ამ შედეგებზე უნდა დარჩენილიყვნენ განვითარების დაბალ დონეზე. და მეორე გეგმა იყო მარშალის გეგმა, რომლის მიხედვითაც სწორედ ინდუსტრიას, ეკონომიკურ წინსვლას, სხვადასხვა ეკონომიკურად აქტიური კლასების შექმნას უნდა მოეტანა მშვიდობა
აი ამ კონტინენტისთვის და დასავლეთ ევროპისთვის და საბოლოოდ ამერიკამაც და ევროპამაც არჩევანი ამ გეგმის განხორციელებაზე დააკეთა და ჩვენ ხედავთ რომ თანამედროვე ინდუსტრიალიზებული დასავლური საზოგადოება ომისგან თავისუფალია თვითონ სხვებგან კი აწარმოებენ ომებს მაგრამ თვითონ ამ ომებისგან დაძაბულობისგან თავისუფალი არიან და თავის დროზე ძიმე დაპირისპირებული მხარეები დღეს ერთ დიდ ორგანიზაციას ქმნიან და ვიმედოვნოთ რომ თქვენი ასე ვთქვათ მინიშნება თქვენი იმედი ოდესღაც მაინც ახდება და კონფლიქტის ტრანსფორმაციის გზაზე ჩვენ არჩევანს გავაკეთებთ სწორედ ამ განვითარების პარადიგმის სასარგებლოდ ეხლა მოდით გადავცეთ ჩვენი ესტაფეტა ჩვენს მსმენელებს მე დარწმუნებული ვარ ბევრი კითხვა მოვა, ანუ ძირითადი თემები მიმოიხილა და თითოეულ თემაში ჩაღრმავება და თითოეული თემის გახსნა მრავალი კითხვით შესაძლებელია და დარწმუნებული ვარ ანუ რომ თქვენ წინ დიდი იერიში გელოდებათ, დიდი იერიში და იმაშიც არ მეპარებიჭი რომ ამ იერიშს მოიგერიათ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ მადლობა თქვენ და მზადმა შეკითხვებისთვის. და უნდა დავაკვირდოთ ტრადიციას, რომ ყოველწლიურად კავკასიური სახლის აღმასრულებელმა დირექტორმა კონფლიქტების შესახებ თავისი ხედვა უნდა წარადგინოს სახალხო უნივერსიტეტში. და მაქვს ამის იმედი, რომ ამ ტრადიციას თქვენ მომავალშიც გააგრძელებთ. მოდით ახლა კითხვებს მოუსმინოთ.